მოგესალმებით ყველას, ეს არის PC Gamer-ი და მე დღეს ამ ვიდეოს საშუალებით მინდა გითხრათ ერთი ინფორმაცია. ჩემთან ერთად იმყოფება აკაკი, აკო მიესალმე აბა ხალხს. გამარჯობა. ესე იგი, ჯერ დავიწყებ იმითი, რომ ძალიან გახარებული ვარ, იმიტომ რომ უკვე 14 subscribe მაქვს YouTube-ზე. ეს ჩემთვის ბევრია და ჩემთვისაც. ხო, აკაკისთვისაც ბევრია. ხო, და ეხლა რა ორი ლარი რო გვაქვს. ხო, ორი ლარი გვაქვს ანგარიში და ორი ლარი დიდი არაფერი არ არის. არა, მაინც ეხლა ხო, კაი, ეხლა ინფორმაცია უნდა ვუთხრა. ხო, ინფორმაცია. ესე იგი, არხიდან წავიდნენ ნიკა და ლუკა, ვინც არ იცით, ნიკა და ლუკა არიან ძმები, რომლებიც არხზე მყავდა დამატებული. ცალკე შექმნეს მათ არხი, რომელზეც ქვია ალფა გეიმერი თუ ალფა გეიმსი. ხო, ალფა გეიმსი ქვია მათ არხს. ჯერ ვიდეო არ უდევთ, მაგრამ წინასწარ ვიცი რომ კაი არხი იქნება, იმიტომ რომ ნიკას ვერ ვიტყვი, რომ ცუდი თამაშები აქვს, კაი თამაშები აქვს ეხლა ნიკას. სპაიდერმენი. ხო, ნუ ხო რა, გადაიღებს რა, ეხლა მე საინტერესო აღარ იქნება და რავი, დაასაბსკრაიბეთ მათი არხიც. შეიძლება ჩვენთან ერთადაც გადაიღოს. ხო, ჩვენთან ერთად ყველა ვარიანტში გადავიღებთ. კი. ხო, ესე იგი და ამის 14 subscribe-ის აღსანიშნავად მე გადმოვიწერე ერთი თამაში. აი ეგ დაინახავთ, Max Payne 2. რავი, მე მგონი კაი თამაშია, თუ ვიდეოც ვნახეთ. კი, თუ ბევრი მოწონება და ბევრი ლაიქი ექნება, შემდეგ და შემდეგ ნაწილებსაც გადავიღებ ეხა. თუ გამიგაჯავს კომპიუტერი Max Payne 3-ს გადავიღებ, ხო? რატო არ გადავიღებ? უფრო უკეთესი იქნება გრაფიკით. კიდევ შეგიძლიათ ჩემთან ერთად და აკაკისთან ერთად ითამაშოთ. დაწერეთ კომენტარებში რომ ითამაშოთ და მივწერეთ გვერდზე თქვენი სკაიპი, რათა დაგიმატოთ. და რავი, ვითამაშებთ ერთად, გადავიღებთ ვიდეოებს. და რავი, მეტი რა ვთქვათ, აბა აკო. ხო, კიდე Max Payne 2-ის გარდა ვაპირებ ბევრი თამაშის გადაღებას, აი მაგალითად ეხლა Call of Duty 2 მაქვს ჩაწერილი, ხო? რო გადავიღებ ამ Call of Duty 2-ს. თუ ბევრი ლაიქი და მოწონება ექნება, ხო დავხურავ და დავხურავ, მერე წავალ 3, 4, 5 და რავი, ხუთამდე მივალ, მე მგონი მეტი აღარც არის. Max Payne 2-საც ეხლა თუ გამიქაჩავს, ხო? არ Call of Duty-ს ვიცი რომ ხუთამდე გამიქაჩავს თავისუფლად და Max Payne 2-საც ეხლა 3 არ ვიცი მონაცემები Max Payne 3-ის. თორე რა, გადმოვიწერ და თუ ოღონდ თუ ბევრი ლაიქი ექნება და თუ არ ექნება ტყუილ არაზე გადავიღო რა. კიდე რას გადავიღებ? Need for Speed Most Wanted-ის გადაღებას ვაპირებ, კი არა გადავიღებ. რავი, გადავიღებ მაგასაც. და რავი, და სამს ვიღებთ Minecraft-ს ხო ვიღებ და ვიღებ, Minecraft-ს არ მოვწყდებით. აბა რა. და რავი, ვიდეო გვიგდეო. ხო, დავემშვიდობოთ რა ეხა აკო. და რავი, ამ ვიდეოთი და ამით დაგემშვიდობებით. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, დაკომენტარეთ და გამოიწერეთ არხი. აკო დაემშვიდობე. კარგად. კარგად აბა.